ოზურგეთის საოლქო საარჩევნო კომისიის წევრებმა აქცია ჭადრების ბახში მოაწყვეს. ისინი ადგილობრივებს ზოგადად არჩევნებისა და მათი საარჩევნო უფლებების შესახებ ესაუბრებოდნენ. ასევე საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ შეთავაზებული სერვისებისა და საარჩევნო საგანმანათლებლო პროგრამების შესახებ მიაწოდეს ინფორმაცია. აქციის ფარგლებში ადგილობრივებმა საარჩევნო ბროშურები მიიღეს. საინფორმაციო კამპანია ვესაუბრებით ამ არჩევანს მთელი საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს. გამოუკიდებელ კანდიდატად ადგილობრივი მაჟორიტარული ვაქცინის დარეგისტრირდეს და ჩვენს შეძლებს დაგვარას ყველას უცნობებს. კარდაკა არ მაგის საშუალება რომ ყველასაც ჩვენ მივიდეს. აქციები თითქმის ყველა წელსაც ხდება და ორი დისლოკაციის ადგილი გვაქვს დღეს ოზურგეთის საკითხებში ვატარებ. Та зек вот августа мэрии сотен мэрии сетчи гостеба, где я сети.